ქართული პოლიტიკური სპექტრი არჩევნებთან დაკავშირებით საქართველოს შეერთებული შტატების ელჩის განცხადებას აფასებს. მმართველ პარტიაში ამბობენ, რომ ელჩმა ცალსახად მოუწოდა ოპოზიციას პარლამენტში შესვლისკენ. მათი ოპონენტები კი კელი დეგნანის განცხადების იმ ნაწილზე აკეთებენ აქცენტს, სადაც ამომრჩევლის ნდობაზეა საუბარი. ისინი განმარტავენ, რომ პარლამენტში შესვლისას საკითხზე პოზიცია უცვლელია. ამერიკის ელჩმა თქვა, რომ ამომრჩევლებმა აირჩიეს 9 პარტია და ეს იყო მკაფიო განცხადება, რომ მათ მრავალფეროვანი წარმომადგენლობა სურდათ პარლამენტში. მან აქცენტი ასევე გააკეთა პოლიტიკურ მხარეებს შორის მოლაპარაკებასთან დაკავშირებითაც. დიპლომატი დარწმუნებულია, რომ პარტიები იპოვიან გამოსავალს. ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში კელი დეგნანმა ტელეკომპანია ფორმულასთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. დეგნანის გზავნილი არის ძალიან მკაფიო და გასაგები. გამგონი გაიგებს და გამგები გაიგებს. გატეხილია ნდობა და ნდობის გარეშე არ არსებობს დემოკრატიული არჩევნები. ფაქტია, რომ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის გარეშე ქართულ ოცნებას მოუწევს მარტო ჯდომა საქართველოს პარლამენტში. მათი მხრიდან თუ არ იქნება გადადგმული ნაბიჯი ამ კომპრომისულ წინადადებასთან დაკავშირებით გაცეხება ახალ არჩევნებს, მაშინ ეს კრიზისი კიდევ უფრო გაღრმავდება. და სწორედ ამას მოუწოდებთ ჩვენ აი ამ ბოლო დღეების განმავლობაში. მე მგონი იმედი, რომ ეს განცხადებები ამერიკის ელჩის და ზოგადად ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა იქნება წამახალისებელი ქართული ოცნებისთვის, რომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ თუ შევთანხმდებით ხელისუფლებასთან სამოქმედო გეგმაზე, სწორედ როგორ ცვლით პოლიტიკურ გარემოს ქვეყანაში და როგორ აღვანდგეთ არჩევნების ადმინდობას, ჩვენ ამ შემთხვევაში მზად ვართ, რომ მონაწილეობა მივიღოთ შესაბამისად საპარლამენტო მუშაობაში. ეს მოითხოვს პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, ეს მოითხოვს საარჩევნო ადმინისტრაციის შეცვლას და ეს მოითხოვს შეთანხმებას იმაზე, რომ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს ახალი და განმეორებითი არჩევნები. ქალბატონი კელი დეგნანი კვლავ მოუწოდებს ორივე მხარეს მოლაპარაკებისკენ. ჩვენ ამისთვის მზად ვართ და ზუსტად ამიტომ გვინდა მოლაპარაკების გაგრძელება. მაგრამ როგორც ხედავთ, ქართული ოცნება არ მოდის ამ მოლაპარაკებებზე. ხომ ფაქტია, არა, მე-13 დღეა უკვე ველოდებით მორიგრაუნდს, არ არის ნაბიჯები ქართული ოცნების მხრიდან და ეს არის მოწოდება ორივე მხარისადმი, მათ შორის ქართული ოცნებისა. ჩვენთვის ძალიან დიდად საპატივსაცემო ქალბატონ კელი დეგნანს მინდა შევასვენო, რომ მოსახლეობას ერთი დეპუტატი ლეიბორისტული პარტიიდან არ აურჩევია. მან აირჩია საკმაოდ ბევრი დეპუტატი ჩვენი პარტიიდან. შესაბამისად, ეს რაც ჩატარდა, არ იყო არჩევნები და ყველაზე კარგად ამას ხედავდნენ ჩვენი მეგობრები ამერიკის ელჩის და ევროკავშირის წარმომადგენლის სახით. ჩვენ ძალიან კაფიოდ ვამბობთ. კაფიოდ ვამბობთ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია შეთანხმება. და შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ დიახაც ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში. ამას ჩვენ ძალიან კაფეოდ ვამბობთ და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთვის პრიორიტეტი და უმთავრესი საკითხი არის არ არის გარეშე არჩევნები, არამედ საარჩევნო სისტემის ფუნდამენტური ცვლილება. და მე ვფიქრობ, ქალბატონი დეგნანის კუშინდელი განცხადებები ზუსტად ამას გულისხმობდა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც მოლაპარაკების მაგიდას დევს, ეს არის საარჩევნო სისტემის ცვლილების საკითხი. უშინო განცხადებაში ძალიან ცალსახად იყო გამოთქმული მოწოდება ოპოზიციისადმი, რომ მიიღო საპარლამენტო ცხოვრებაში მუშაობა. და ოპოზიციის მხრიდანაც, რადგანაც უმეტესობა მათაგანი, უმეტესობა დეკლარირებს დასავლური, მათ შორის ამერიკული დირექტივების ერთგულებას, ძალიან რთულია და ორმაგი სტანდარტის გაცდა გიჩნდება, რომ ერთის მხრივ დეკლარირებს, რომ კარგია ეს დირექტივები და მეორეს მხრივ იმ ქვეყნის წარმომადგენელს, იმ ქვეყნის ხმას არ ითვალისწინებს. ჩემი აზრით, იქ იმასაც ამბობს, რომ ქვეყანაში უნდა კონდეს ფუნქციონირებადი, სრულად ფუნქციონირებადი პარლამენტი და ოპოზიცია უნდა შევიდეს და იმ ხარვეზები შეთანხები იმ პარლამენტში უნდა ისაუბროს. ამ ხარვეზებზე და ეს ხარვეზები გასათვალისწინებელი არის, მე ვფიქრობ, და ხელისუფლებას ძალიან კარგად ესმის ჩვენი პარტნიორების განცხადებები. ჩვენმა ოპონენტებმაც კარგად უნდა გაიგონ, სწორედ ის ფაქტი, რომ გუში პირველი მოსმენის მიღების შემდეგ არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ ეს კანონ პროექტი გაიგზავნოს ვენეციის კომისიაში, გაიგზავნოს ეუთო ოდირში, მიანიშნებს მზაობას ხელისუფლების, რომ ჩვენ ვართ მზად საერთაშორისო პარტნიორების მათი რეკომენდაციის შედეგად იქნას მიღებული. კარგია, რომ ოპოზიციას დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მიმართ ასეთი განწყობა აქვს, რაც არ იყო რამდენიმე დღის წინ, და ჩვენ ხედავდით, როგორ კრიტიკის ქარცეცხლში გაატარეს ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი.